თვალი რომელიც ნახეთ ამაზე პასუხისგებელი ამ ქვეყანაში მე მგონი ყველაფერს უნდა დავარქვა თავისი სახელი ხო ღარიბაშვილი ვახსენეთ ის ვახსენეთ ეს ვახსენეთ ორი ადამიანია ამაზე პასუხისგებელი აი ამ ორ მეფობის ესე იგი გარემოში რომელიც საქართველოსში გვაქვს ახლა არის ორ მეფობა ერთი ეს არის ბიძინა ივანიშვილი და მეორე არის პატრიარქი. სანამ არ დავარქმევთ ამას თავის სახელს, ამ ორმა ადამიანმა გასცა სანქცია იმაზე, აი ახლა ეს ადამიანი რომ ამ დღეშია და მე მგონი ეს უნდა ითქვას ძალიან ხმამაღლად. ირაკლი ღარიბაშვილი არავინ არ არის ბიძინა ივანიშვილისთვის, ის ვერ იღებს გადაწყვეტილებებს და დღევანდელი დღის შემოქმედი არის ეს ორი ადამიანი. ამაზე უნდა ვილაპარაკო ძალიან მკაფიოდ, იმიტომ რომ არ შეიძლება რაღაცა კუთხეების მომრგვალება. ჩვენ ყოველას გვაქვს რაღაცა ისტორიები აქ, ყვებით ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ვინ უნდა აგოს პასუხი ამ ორმა ადამიანმა და პასუხი უნდა აგოს თითოეულმა, მაგრამ არა მაქვს ილუზია, რომ ვინმეს დაჟიან, იმიტომ რომ ამაზე დგანან, შენ თუ იმას დაჟი, ვინც დღეს ჟურნალისტებს დაძდებდა, ხვალ აღარ გაეკიდება. ამიტომ ეს ძალიან საკვანძო საკითხია.